Dilam shvidobisa, qualas dilam shvidobisa. Aba rogor khart chemozirpasebo, rogor brzandebit, rogor gikitkhot. Ekhlam modit am lamas qvavi lukebs gamoutsvalot pirvel rikhma, romed movida gushin riyan riyan samamot. ჩემს ამბებს. ოღონდ ჯერ მოდი მოიცა მეორესაც გამოუცვალოთ მოვიდან. და აბა მოვინძადო. მოდი ახლა მოვადუღოთ ყავა და მე უნდა მოგიყვეთ თქვენ ერთი სუპერ ბომბი ამბავი. ჩვენ დაკრატვარი არ ვიცი გუშინ სწავლით და დაწყებასთან დაკავშირებით. მოკრეთ ჩემო ძვირფასებო. მოდი ბარემ გიტყვით. ჩემო ძვირფასებო საყვარლებო, მალე ჩვენი სამზარეულო გარემონტდება და ამას რა თქმა უნდა მე და თქვენ ერთად გავაკეთებთ. მე ხო ვაპირებდი ისედაც რომ გამაკეთებინა, ხო ვაპირებდი რომ უფრო ნელა-ნელა გამაკეთებინა. ესე იგი, როგორც თქვენ თქვით, მართალია. უბრალოდ მე მომხომე ყოველთვის და მე თქვენ თქვით, რომ ადამიანს ყოველთვის უბრუნდება ის, რასაც გასცემს. უბრუნდება ბუმერანგივით. ხოლე მისამ ავან ზოგიერთებს რომ უნდოდათ ისე არა. ესე იგი, გუში დილას მომწერა ჩემმა თეამ. ეს ისე არ ახსოვთ ამერიკიდან მე რა გამომიგზავნა რაღაცეები, ვიტას გამომიგზავნა ტანსაცმელი 2 წლამდე ჯერ კიდე ყველაფერი არ ჩაუცვე და ორჯერ 300 დოლარი ჩამირიცხა. ხო და ეხლა დაბადების დღისთვის მითხრა პატარა საჩუქარი მინდა გამოგიგზავნო და გამიხარდა ძალიან რა თქმა უნდა და ხუთში მოაყოლა სკრინი 300 დოლარის. კიდევ ერთი 300 დოლარის. მე გავგიჟდი. გადავიდე და ჭკუიდან გადავედი. ის ორი იმორ ჯერზე დაამეხარჯა ეს ფული ისეთ რაღაცებში, როგორც იყო მაგალითად ბავშვ-საბავშვო ტანსაცმელი, განათება ვიდეოსი და ანუ პატარ-პატარა რაღაცებში და მე რო ვფიქრობ, რომ აი სადწავი და არ ვიცი. ეხლა ვიფიქრე, რომ ან ვიყიდდი სადაც მანქანას, რაღაც შეგროვილი ფული მაქვს კიდევაც, 500-600 ლარი საათად. ან კიდე სამზარეულოს გავაკეთებდი. მაგრამ იქ ისე გამომდინარე, რომ მე და თქვენ, მე ვარ ბლოგერი, თქვენ ხართ ჩემი მაყურებელი და თქვენ გიყვართ, ყველა ადამიანს უყვარს სილამაზე გარშემო, მე გადავწყვიტე გავაკეთოთ რემონტი. მე თავიდანვე ვფიქრობდი, რომ რაღაც ძვირფას რემონტს არ გავაკეთებ, იმიტომ რომ მთელი ცხოვრება აქ ყოფნას არ ვაპირებ, მაგრამ ისეთი რემონტი, რომ თვალს და გულს ესიამოვნოს, უნდა იყოს. მე უკვე რამდენიმე, აი ყველაფერი ისე მიეწყობა ხოლმე, რომ რამდენიმე დღის წინ სადღაც ერთი კვირაც არ იქნება გასული, გავიგე ძალიან კარგი ელექტრიკის ნომერი და ასევე ადამიანის, რომელიც არის ძალიან კარგი ადამიანი და აკეთებს ყველაფერს. ანუ შპალერი, კაფელი, ყველაფერი. და ეს ყველაფერი გამიგო თორნიკეს ყოფილი კლასის დედამ, რომლის ქმრის მეგობარია ერთი ადამიანი, ხოლო მეორე არის მისი მამა. მე ვარ ძალიან ბედნიერი ამის გამო და ჩვენ უახლოეს დღეებში დავიწყებთ აქ
გარდასახვას ამ ოთახისას, აუცილებლად შევცვლით გაყვანილობას, რა თქმა უნდა, პირველ რიგში, იმიტომ რომ აზრი არ აქვს, თუ ელექტრობა გასაკეთებელია, რა შპალიერი გააკრა, რა ჩემთვისაც ძალიან სისულელე, აი დასაბანი რო ხარ და кайკაბა ჩაის და ისეგეთი რაღაცა. ხო, გაყვანილობას შევცვლით, შპალეს გავაკრავთ, კაფელს გავაკრავთ, წერს შევღებავთ. ფიქრობ, რომ აი ამაში ეს ფული გადასარევად მეყოფა და დიდი მადლობა თეა, ჩემო საყვარელო, ჩემო ძვირფასო. თეა მე მითხრა, რომ მე ვუთხარი, რომ მე ძალიან ვაფასებ, იმიტომ რომ ჩემ ცხოვრებაში არიან ადამიანები, რომლებსაც ბევრჯერ უნდა მოელოსათ, უნდა გაეკეთებინათ და არაფერი ჩემს არ გაუკეთებიათ. არა თუ მატერიალურად, არამედ უბრალოდ სიმღერაც კი. და ძალიან ვაფასებ აი ამ ყველაფერს, რასაც ის ჩემთვის აკეთებს და თეა ამაზე მე მიპასუხარ, ჩემ ცხოვრებაში არიან ასეთი ადამიანები. და მე ვიცი ადამიანების ფასი, მე ვიცი ადამიანების ცნობა. როცა კარგი ადამიანს ხედავ, ყოველთვის ის შემიძლია უცილობრო დავეხმარო და მითხრა რომ შენ არ გიქონდას, რომ მე ევიტას დაბადების დღე გამორჩა, უბრალოდ კრიზისი იყო, უბრალოდ ბევრი ბიზნესი დაიხურა ამერიკაში, ბევრი რაღაცა შეიცვალა და აქედან გამომდინარე, აი ასე იყო. მოკლედ ამ პერიოდებში რა თქმა უნდა მე და თეა სულ კონტაქტობით ხოლმე, როცა ვახერხებდით და აი ასე მოკლედ 100 ამბავია. ჩვენ გვაქვს $300, რომელსაც აკავრობას გავაკეთებთ. რა თქმა უნდა, აქედან რაღაც ნაწილი აუცილებლად წავა ქველ მოქმედებაში თეას და ჩემი სახელით. ანუ მე ყოველთვის როცა რაღაცა მაქვს, ანუ ყოველთვიურად, ანუ ხომ არ ხედავთ ხოლმე, მაგრამ რაღაც ვერ ხედავთ და არ გჯერათ ამის გამო. აა ხლა ისე გავაკეთებ ხოლმე, რომ თქვენ დაინახოთ. იმიტომ რომ ხო, ბევრი ადამიანს არ შეიძლება სიკეთის თუ მას არ ხედავს. ბევრი ადამიანს ღმერთის არსებობისაც არ შეიძლება ასგან მას ვერ ხედავს, მაგრამ ღმერთი არსებობს და სიკეთეც ადამიანებში არსებობს და ჩვენის უნდა დავინახოთ. კეთილის აქცია, მე შემიძლია ბოროტის აქციაზე ჩავიდინო, მაგრამ ეს არის ჩემი გადაწყვეტილება, მივიღო და გავცე სიკეთე. და ანუ მე ვიღებ იმდენს, რამდენიც მიიღებაც შემიძლია, რამდენიც მიღებაც არ შემიძლია, იმდენსაც ვერ მივიღებ და გავცემ იმდენსაც, რამდენიც გაცემენ შემიძლია. ასე რომ მე და თქვენ ერთად მივიღებთ, ერთად გავცემთ, ერთად გავაკეთებთ, ერთად დავაშენებთ. ერთ დავამშვენებთ. აი ასე. გუშინ მინდა და ამი დამეწყო, მაგრამ ისა და იყო ის დილა, რომ აი ვერანაირად მე იმ ვიდეოში გაფუჭებულ ხასიათში აი ამ დიდებულ ამბავს ვერ ვიტყოდი და სადაც გუშინ მთელი დღე აყროლებული იყო ყველაფერი მართლა პირდაპირ მნიშვნელობით, იმიტომ რომ წყალი რო არ მოდის, კი მოგვაქ ვრეცხავს რა თქმა უნდა, მაინც გარკვეული სუნი დგება, ძალიან უსიამო და მოკლედ საღამომდე ეს ამბავი გაგრძელდა. აი ასე ჩემო კარგებო, ეხლა მე მოვაგურეთ ალას. არი დიშერიშებს თუ არა ახალი ჩიქები? არი ფიქრობდა ეგ თეატრ გამოგდამული ფულის ვიწიდე? არა, მას ეს პარალელში არ დამხარჯავ, იმიტომ რომ როგორც უკვე გითხარით, აუცილებლად ეს თანხა უნდა დავხარჯო აი ამ ოთახის გალამაზებაზე. ასევე შესაძ ცვლილი მაქვს გაყვანილობა იმაში ზალაში და ასევე ბავშვების ოთახში, საძინებელში და სხვა ოთახებში, მაგრამ ეს პირველადია და იმ ოთახებში შევცვლი შპალერს. მე ეგ არ არის რთული, ანუ შპალერის დაკრახა ძალიან ძვირია, არ ვიყიდი მართალია 80-ლარიანი შპალერებიც არის, მაგრამ ახლა მასე ძვირია, არ ვიყიდი მას. და ისაც ვიყიდი, რომელიც ხელმეწიფება, ასე ვთქვათ. ოი ლია, რა ყიდულობო ამ ჭიქებსაო და უსარგებლო ნივთებსო? ამ ქალს ერთი კაბა უყიდო, შემოეხება და მეტი არა აქვს. კარგია. ამ ქვეყნად კაბა, რაც კაბა ახლი, რა ვიცი, გულშემატკივარზე დიდი სიმდიდრე, მე მინდა ყველას მოდი ფეროთ ახლა სვინს. ის მეც ჩვენ საუბარ მოგეფეროთ და გიანდერძოთ. ისე თქო ალბათ არ მოგვიდები ბოლოს სიტყვები ჩემ. ეს იქნება რომ ადამიანებს უთხრა, გურჩიო, როგორც ცხოვრება გავლინა ადამიანმა, გულშემატკივარზე უფრო დიდი სიმდიდრე ერთის რო ყავს, თუ სხვადასხვა რიგის გულშემატკივარი არსებობს და ყველა ძალიან მნიშვნელოვანია.
რა თქმა უნდა. ამაზე დიდი სიმდიდრე არ არსებობს. ამაზე დიდი ზამთებას მოსაპოვებელი რამე თუ არის, ეს არის მოსაპოვებელი. გული შემატკივარი და მასთან დამიმასწრე. მაგრამ ისეთი თემა არავის არ გეყო. რომ ძალიან მნიშვნელოვანი, ამაზე დიდი სიმდიდრე მოსაპოვებელი სიმდიდრე არ არსებობს ამ ქვეყანას და ალბათ ჩვენს ლექსიკონში, ქართულ ლექსიკონში ვიტყოდი, რომ ერთ-ერთი უფრო უმნიშვნელო შინაარსის მქონე სიტყვა არის ეს. აი გულ შემატკივარი. და ეს სიტყვები, აი ნიშენი გულის ხილსაც უნდა გაზიარება და ჭირსაც და გულის ჭირის ჭირთა მყილველი ვიქნები და შენ ჩემი გული ჭირთა მყილველი ადამიანი. თუ გეტყვით ჩათვალეთ, რომ ის არის ჭეშმარიტი ადამიანი და შეიძლება ფარდობითობაში ნახსნა გაზვიადებულია, მაგრამ ის ზე ადამიანიც არის და მივიდეთ ამ საფეხურზე განვითარების, სულიერი განვითარების ამ სიმაღლეზე. კარგია, თუ მივალთ რაღა თქმა უნდა. ა დედა გაუშვი, გასხელი გაუშვი ამ საფეხურზე. მი ნომელ საფეხურზეც უკვე ხედავთ და უგრძნობთ კიდევაც, რომ უმაღლესი ცნობიერება უმაღლესი სიყვარული. რა თქმა უნდა, ყველას გისურვებთ ამ საფეხურზე ასვლას. ეს ძალიან დიდი სიმაღლეა. ია, მაგას ყველა ვერ გაიგებს, მაგრამ ის იმას გაიგებს ყველა, რომ რამდენიმე კაბა აქვს. მაგრამ ეს უყვარს. კაბა რაშუაშია. რაშუაშია და თავშია. როდესაც კაბა თავშია. აქ უფრო დიდ ფასეულობებზეა. ერთ ფასეულობები ვინ ახსენე? ახსენეს კაბა. მე უკვე აღარ არის მნიშვნელოვანი, რომელი კაბა გაცვია და რა ვიცი. და ასე შეიძლება. აღარ მოგაწყენ ჩემი როგორც ადამიანის გასაზიარებელი ყველა ადამიანთან. რა თქმა უნდა, ეს თემა რომ გულშემატკივარი, რაც ერთი მაინც თუ ერთი ჭეშმარიტიც ეს დიდი რამეა და ზაინახატკბილი ეყოლება გულშემატკივარი, მით უფრო მდიდარია ის ადამიანი. დააგროვებს ყველა დღეგრძელობას და ბედნიერებას გისურვებთ. ჩემო კარგებო. ჩაღან უსმენდი მიშელ მერსიე და იცით ხალხო ვინ არის მიშელ მერსიე? ანჟელიკა ანგელოზების მარკიზას შემსრულებელი. და ადამიანს ცხოვრებაში სიყვარული არ მქონია. ულამაზესი ქალი. ულამაზესი ქალი, რომელსაც გაგზელე ეს დიდებულად, მაგრამ მთელი კაცები აი იმენა ფეხქვეშ ეგებოდნენ და მიუხედავად მაგ რამდენიმე ქმარი ყავდა და მიუხედავად მაგისა ამბობდა, რომ მე სიყვარული არ მქონია. ო, აი, მას რომ ზოგი ცდილობს, მაგრამ ვერ ხვდება. ეს ძალიან დიდი თემაა. და სწორედ ამის გაგზელება იყო, რომ ეს მართლაც იმ ეს გამიგია ისეთი ადამიანისგან, რომ ჭეშმარიტი სიყვარული ყოველას ენატრება. არ არის კაი. და ეს არის სწორედ ჭეშმარიტი სიყვარული. ჭეშმარიტი გულშემატკივრობა ფარისებლური ვერც კი წარმოვიდგენია.
მადლობა, მადლობა. ხო, რა კარგად თქვი, აბა. გიგივე ჩვენი იკა. ვასკლავი, ხო? კიდო ვასკლავი. ალენ დელონი, რა სიბარებს, ცრებლე, თვალცრებლიანი. ახ, ალენ დელონზე არ ვიცი, სიყვარული ქონია თუ არა. ზაღლების სასაფლაოზე. ზაღლების სასაფლაოზე კი, ჩემ ზაღლებს. ჩემი ზაღლების გვერდით და ო, ახ, ლუსი მეც ისე მყავს. ესე იგი, მეორე ადამიანი შემატრიალები ისინი იყვნენ, ხო? ასე გამოდის. არ მას ისინი უყვარდა, ხო? ის გიყვარს, ვინც შენ გულს იზიარებს. აბა სხვანაირ სიყვარული, სიყვარულს როგორ უნდა და არა ხო, მაგრამ როცა სიყვარული იწყება, ჯერ ყოველთვის ერთი იზიარებს. შენ გულს. ან მეორე, არასდროს არ არისო, ორივე თანაბრად დაიწყოს. მაგრამ ურთიერთობა არის სიყვარული და ურთიერთობაში მიდის ბოლოს, ან ხდება, ან ორივე იზიარებს მე თავის გულს, ასე ვთქვათ, და სულს. გულის და სულის გაზიარება. ეს და სხვა არაფერი. ეს კანფერი. დაინახა ბაქრო და აკეთე ბავშვს 3 საათი. შოკოლადი გვერდი. ეს ერთელია გასაბა. არა უცხოს დავა. პირველი ქიამს. ელი მოკიდება და გარეთ გახვა. მოგონი მას. უნდა და მე. უკბენია. შეჭამოს ისეთი რაღაცა რაც. ნახე როგორ დაგვენი. სადი მე. მე არის ეს სასარგებლო. სადი. ის ნოაეფარე კამერას. აიყვანე. ასე სად გავიყვანო რა ასე? ერთი წუთი გამომართვიბა. მე გავიყვანე ხლა. ხელი აგერ ხელი გადააგდო ის. მოიცა. ზე. მოიცა ერთი წუთი. ამა უთხარი დედა პაკა. ევან გამოიცადა და პაკაში. პაკა. პაკა. აი ზედა ჩვენი კიკი. უი გავდო. ჩვენი კიკი უნდა წავიდეთ ერთი წუთი. ზე გვალოა. მოდი. ეხლა მე მოიცა და გაფარო კუდი. მოდი. აკეთ, აკეთ. კუდი დედა, კუდი. უი, უი, რალამაზი. შეთრე, რალამაზი გოგა, პაკა. პაკა, პაკა. პაკა. ალი ჯიხედება ვერ ხო? აი. თუ დავიჯერო პროტო. მოკლედ მოვედი ჩემო ძვირფასებო ჩემი. ყავით და ამბებით მინდა რომ ყველაფერი ჩანდეს ჩემი ყავაც, ჩემი ყვავილებიც. აი ეს ჩიქავი ყიდე გუში. ძალიან მომწონს. აი მეტი რა შეიძლება ისე მომწონს ეს ჩიქა. დიდი ხანია მინდოდა. ესე იგი დომინოში ღირდა 2:17 და რაღაცა, ხო და ჩვენ გუშინ წავედ კარფურში. იმიტომ რომ ესე იგი ვიყიეთ ქათამი. მინდოდა საღამოს რამე. საჭმელი მეყიდა. ანუ წყალი ისე ვარიყო და აქ რამის მომზადება, რა ვიცი, ჩემთვის ესეთ პირობებში სულიერ წარმოუდგენელი გახლდათ. ვაიმე. ხო და აქედან გამომდინარე. მეთქი წავიდეთ კარბურში, ვიყიდოთ ეს ქათამი. ჯერ პრიკოლი მოგვივიდა. ჯერ ვიყავი წასული ნოცუბიდე საქმეზე. იმდენი ხანი არ ყოფილვარ ტიკით, 5 კრუგი დავარტყეთ სანამ მივიდოთ. მერე მოვდივართ უკვე და სახლთან აქ ახლოს რომ მოვედ, მეთქი იქა წავიდეთ კარფურში, ვიყიდოთ ქათამი, შემწვარი. ჯერ სახლში მივიდეთ და ევა წავიყვანოთ. ევაში იმთ არ შეგყვანს, ეზოში ახო მე გარეთ უფთახარეთ, მაგრამ წავიყვანოთო ევა. მეო ისე არ წავალ. მეთქი კაი, მოვედით სახლში და ლიას წავყანია ევა გარეთ. არიან გარეთ. კაი ხანი ველოდეთ. მერე მოვიდნენ. თან მე მქონდა წყალი იქნება, წყალი ისე ვარიყო.
მერე უკვე ან აქ კი არ შეიძლება შემოსულები ჩვენ გავემზადეთ და ვიფიქროთ რომ მოდი გადავწავალთ და შევხვდებით მარცხნა გავედით მანქანით შევხვდით დაუძახეთ ჩავსხით მანქანაში წავედით კარფურში მივედით კარფურში შევედით უკვე საღამოა უკვე გვიანია პიცას და როგორც ყოველთვის ან დიდი რიგია მაგრამ სიმართლე თუ გაინტერესებს პიცა საერთოდ არ მინდოდა აი საერთოდ და ნუ ეს ხათა მივიყიდეთ და ჭიქებში რო გავიარე აი ეს დავინახე და თვითონ ვივიდა სამნახევარი თუ სამი და რაღაცა მოკლედ რა და შეიძლება ცოტა სხვა ფორმა ქონდა იმასაც დომინოში იყო 2 ცალი 17 ლარად მაგრამ 2 ცალი ჯამში 7 ლარად ვიყიდე ესეთი ამბავია თან მომწონა ეს ძალიან ტკბილი ეს ვაფლი შოკოლადი იმე ჩიკიცა ვისკის არა კონიაკი ვისკის ჩიქები მაგრამ ეს უფრო დიდებია რამგონი აქ უფრო მეტი ჩადის ვიდრე ჩემი ყავის ჭიქაში, იმიტომ რომ ხალა უფრო წყალწყალა გამომდის ხოლმე. ვიზუალურად კი არ ემჩნევა, მაგრამ მაინც. ეკა მომწერა. მოგესალმები ეკა. ჯერ კიდე ჩაქვი ვიყავი, მაშინ მომწერა რომ საუბრობდით გამეცნო და ძალიან მიყვარსო შენ რო რაღაცებს აცხობო. ბევრჯერ გამომიცხე შენთან რაღაცაო და როდის გამოაცხობო. მოთქი ჩაფში შანსი არ მაქვს სახში მივატკო. აქ აგე წყალი არისო 2 დღე. 2 დღე წყალი წარმოიდგინე. ესე ვიღაც ფიჩს უთქვია. ესე იგი უშუქობა მახსოვს და უწყობა არა. ხოდა რა, წყალი? ხო, ის აკაკი და კახა ედგნენ თავზე და მთელი დღე მუშაობდნენ კიდე. ხო, მუშაობდნენ, მუშაობდნენ. სამ ტექნიკის. რო გავდიოდით ჩვენ კარფურში, აი მაშინ ედგნენ ეგენ თავზე და რო მოვდიოდით კარფურში, წყალი უკვე გაკეთებული იყო. მთელი ეს ორი დღე ლოდებოდნენ, რომ უნდა გადაიკეტოსო. ჩვენი კორპუსი გადაკეტილიყო. ეტყვა მთელი გამზირის გადაკეტვა ელოდებოდნენ, მაგრამ მთელი გამზირი არაფრით არ გადაკეტეს. ხო. და მერე ესე გააკეთეს, როგორც იყო. იმიტომ რომ 2 დღე უწყობა წარმოიდგინეთ რა არის პოსტ. ხო. და მოგეთ ასე, მე ჩიქები ვიყიდეთ, ხათა მივიყიდეთ, მე რო ნივრიანი პური მიყვარს, კარპურის ბაგეტი, უუ, როგორ მიყვარს, გონი აღარ არის აუცი ნახა. აი, ის არ უნდა ჩემს გადამერხი, кай ჩემი იყოს. ვიყიდე ეგ და ესე იგი შეგიმრიალ ჭამე, ჩემი მომზადებული 3 წლის წინ პირველად რო გავაკეთე ის წყემარი, ცოტა სქელია, მაგრამ გემრიელია ჩემთვის. ეს განსხორცი. აა ფეტა ვიყიდე კიდე ყველი. დღეს უნდა გავაკეთო ბერძნული სალათი. ასევე რამე გამოვაცხოთ ჩემს ახალ ფორმაში. ხო, კიდე თევზს ჩამოვიღებ რომ ხეკისგან გავაკეთო ის რაც მინდოდა. რა ვიცი, სკუმრია ვერ გადაშენდა ვერ ვიშოვე. ხო და ეს ჭიქა. მარიამს გავგზავნე ჭიქა ნახე, მეთქი ეს ჭიქა მინდოდა თქო. ბლანკს ხო და აა ეგ არისო ქროგის ჭიქა. მეკი ქროგი რა არის დაგულე და ეს იყო თურმე მეზღვაურების თვალდნენ ბევრ რომს ძალიან და მე ესე გაუზავებიათ რა რომ რამე ჩაისში მაგალითად ჩასხი რომი და ეგ არის გროგი იდეაში პლუს გემრიელი მეგონა გადავის პლუს გემრიელი სანელებლები დარიჩინ და ეგენი მეთქი მოამზადოთ
ეგ და გლინტვეინი, გლინტვეინი არ მაქვს გასი. გლინტვეინი როგორ არ გაქვს გასინული? ჯერ გლინტვეინი დავიწყოთ, ამიტომ ნებისმიერი როინო მიდისო წითელი ნახევრად მშრალი. რომი უფრო ძვირი. ხო და აი ასეთი ამბავი იყო ჩემო ძილფასებო გუშინ საღამოს მაქვს კარფურის ვიდეო, რომელსაც იმას ვიზავ რა ქვია. ხმებს უნახავ როგორ არ, აუ მიწერე ხოლმე კომენტებში, რატო არ გიყვარს მუსიკა? მუსიკა მიყვარს, ანუ არ მაქვს არანაირი პრობლემა მე მუსიკასთან, მაგრამ ძალიან დიდი მელომანიც არ ვარ, მაგრამ მუსიკასთან არანაირი ის არ მაქვს წინააღმდეგობა. უბრალოდ YouTube-ს აქვს ასე უმეტესობა სიმღერებისა, რომელიც გარეთ არის ჩართული და უმეტესობა სიმღერებისა არის ავტორო უფლებებით. ანუ შენ ვიდეოზე რო ისმის მათი მუსიკა, ამ მუსიკის ავტორი ითხოვს, რომ შენი ვიდეო იქნას დაბლოკილი და შენი ვიდეო ამის გამო იბლოკება. არსებობს მუსიკა, რომელიც არის უფასო, ასე ვთქვათ, ანუ შენ შეგიძლია, რომ შენ ვიდეოში ისმოდეს ეს მუსიკა და ხშირად ეს ვიდეო, ეს მუსიკა ხომ ვიდეოებს დადებული. ან არის მუსიკა, რომელსაც შეგიძლია და ისმოდეს, ოღონდ ლინკი უნდა იყოს მითითებული ავტორის ქვემოთ. ანუ პირველ ვარიანტში ლინკიც არ ასაჭირო, მეორე ვარიანტში ლინკი მაინც უნდა იყოს მითითებული ქვემოთ, ხო? აი ესი ვარიანტია, ესეთი ვერსია, ესეთი ამბავია და კი, ჩემთან გამომწერმა მითხრა, რომ K-pop-ს მოусმინეო, ახალი სიმღერა გამოვიდა, რაღაც დეჟავუ. მე საერთოდ ანუ არ მქონდა, ბევრჯერ შემხვდა ჩემ რეკლამასაც ეძახო, ჩემ ვიდეოსაც რეკლამაზე ეძახო, მე სხვათა შორის მაგათი რაღაც სიმღერა, მაგრამ არ მქონდა მუსმენი. მე საერთოდ როგორ ვარ ხა მუსიკასთან გეტყვით. ანუ მიყვარს მუსიკა. მელომანი მე არ ვარ, მუსმენი ნებისმიერ მუსიკას, რომლის ან სიტყვა მომწონს, ან ვამჩნევ რომ ძალიან მაღალი დონის შესრულება. ასე კლასიკა მომწონს, პოპი მომწონს, ყველაფერი, როკი მომწონს, ყველაფერი შეიძლება მოусმინო თუ მომეწონ და თუ ჩემია. ძალიან ცოტა ის არის, რა ქვია, ნაწარმოები მუსიკალური, რომელიც ისე მიყვარს, რომ ჭკუიდან გადავყავარ, არა, არის ეგეთი, ეგეთი არ მაგარია რამშტაინის ორი სიმღერა მაზერ და ონედიშ, აი პროსტო ცუდად ხდები, გიჟდები რომ ესმის, აი და არის ეგეთი რამდენიმე. დანარჩენებს უსმენ ხოლმე სიამოვნებით. მოусმინე დეჟავუს K-pop-ის. ზოგი ვაპობს, რომ ნაგავიაო, იქ ხომ კომენტარში იყო. მე არ ვთვლი, რომ ნაგავია, ძალიან სასიამოვნოა, სასიამოვნოდ მღერიან. ანუ მე მომწონს ძალიან კორეელების ხმა. მე ადრე უყურებდი ხოლმე დორამებს და კავერი ხო აქვთ ხოლმე, ანუ დასაწყისში გაფორმება, თუ რა ქვია მაგას. და ანუ ესე იგი ისეთი სასიამოვნო ტკბილი ხმები აქვს და ისეთი თავისებური სიმღერის სტილი აქვს, რომელიც ძალიან მიყვარდა. ადრე რაღაც ის ქონდა ბაბოჩორომ, ეგეთი იყო ედო ერთს, რომელსაც ადრე უყურდა, გიჟდებოდი, ისე მიყვარდა. ხო, ზუსტად ეგეთ სტილში მღერიან, როგორც კორეელები ესენიც, რა თქმა უნდა, ეგეთ სტილში მღერებენ კორეელები. ან ძალიან საყვარელი სასიამოვნო ახალგაზრდა ბიჭები არიან. და ძალიან საყვარელი სასიამოვნო სიმღერა იყო ჯამში. მე ვერანაირად ვერ ვიტყვი, რომ ნაგავია. მომეწონა, ვისიამოვნა. იმასაც ვერ ვიტყვი, რომ იმ სიმღერების კატეგორიაში აი მე რო ჩქვიდან გადავყავარ, მაგრამ სასიამოვნო მუსიკა სიმღერა არის. აი შენ რო გაინტერესებს და ჩემ 13 წლის მაყურებელს აინტერესებს. ასევე ძალიან ბევრს აუწერია სხვადასხვა დროს, რომ გეხვეწები ნინი რეაქცია გადაიე K-pop-ზე. მე არ ვიცი როგორ გადავიღო რეაქცია K-pop-ზე, იმიტომ რომ მე არ ვიცი როგორ გადავიღო ისე, რომ საავტორო უფლების დარღვა არ მომივიდეს. თორე ახამდე ბევრჯერ გადავიღებდი, იმიტომ რომ ბევრჯერ მთხოვეს. აი ასეთი ამბავია. ხო, ახლა და ვისაუზმო, მე მაქვს ცივი ქათამი. ესე იგი, აი ხომ მე როგორც შემოვთვლი, ეს წიგნებში იყო ხომ აღწერილი, ეს საჭმელი ხო და თან ერთხელ მომდიოდა ხოლმე. მე მაქვს ცივი შემწვარი ქათამი. მაქვს ყველი ფეტა. მაქვს კარგი ტყემალი, ჩვენ მომზადებული ცოტა ჩასქელებული. პური აღარ ვიცი მაქვს თუ არა, ემიანი რა ქვია. ნევრიარი, მაგრამ თუ არ მაქვს გავხუხავ ჩემი თაკოს გამოგზავნი ულამაზ ტოსტერში. ბავშვები გიჟდებიან ესე მოსწონთ ეგ ტოსტერი. მე ძალიან მომწონს, მაგრამ აი ბავშვები ძალიან გიჟდებიან. ავდგავ ჩამოდგავენ, ავდგავ ჩამოდგავენ. თელი დღე მე ადგილაში ვარ, ზემოთ ისინი ჩამოდგავენ, მწორ არ წდება აი სადაც გას იქიდან იმას შტებსელს. ხო, და კიდე რა შეიძლება? კიდე შეიძლება ერთ შედის სუპით მიატოვე, მე მგონი ერთ შედის სუპი არ მინდა.
დღეს აუცილებლად უნდა გავაკეთო ლანჩზე. გემრიელი ბერძნული სალათი. სხვათა შორის მე ბერძნული სალათი მეგონა. კიტრი, პომიდორი, ფეტა. ბერძნული სალათისთვის ვიყიდე ეგ ფეტა. ფეტა და ის ზეითუნის ზეთი, ორეგანო, სალადის ფურცლები, ხახვი. ეგეთი მეგონა. თაკოს ვკითხე. უნდა თაკო მითხრა, რომ აქო აკეთებენო აი ასე ნახეთ. კეტრი, პომიდორი, ბულგარული, ნახეთ. კეტრი, პომიდორი, ბულგარული, ზეთისხილი, ფეტა. აი ამის მსგავს გავაკეთებ ზუსტად. და ზეითუნის ზეთი. მე საერთოდ შეიძლება ბულგარული გქონდა და თუ სალათის ფურცლები არ უნდა. მასაც გავაკეთებ. გაჩვენეთ ახლა ჩვენ ფეტას. ფეტას და დღეს გავაკეთოთ გემრიელი ნამცხვარი კიდე. და დღეს გვაკეთება დიასახლისობის დღე. ფეტას მე ბერძნულ სალათს ვაკეთებთ, თევზს ვაკეთებთ და ნამცხვარს. მაგარი გოგოებს. ისე ამჩნევ, როცა მათ ვია ზედა გაშვებული, ანუ ქვედა ნაწილი ხო უფრო სრული მაქვს. როცა ზედა მათია გაშვებული, წონა ჩანს უფრო მეტი. მივხვდი მე რატომ გეჩვენოთ ხოლმე წონის სხვაობა. როცა ზედა მათია ტანზე მომდგარი, მე ხო წელი წვრილი მაქვს შედარებით, ანუ ქვედა ნაწილთან შედარებით, ყოველთვის წვრილი მქონდა წელი. მაშინ უფრო გავხდარით ჩემს ხოლმე. მე მგონი მთელი საქმე ამაში. ახლა გაჩვენოთ ბელს. აი ფეტა. ესე იგი ყველამ დაიწუნა, იკამ თქვა ეს რა არის, ყველიაო თუ караქიაო. ალიამ ხო ჩვენი სულგუნი ჯობიაო, თორნიკემ თქვა ძარო მიყვარდესო შევჭამდიო და ანდრიამ არც გასინჯა. არ მესმის ანდრუს რას ამბობ? ხო, თქვი რომ ანდრიამ არც კი იკადრა გასინჯვა თქო. ეს გამოვიტანოთ. გამოვიტანოთ და რამეზე დავდოთ, რომ გალხვეს. ხეკი რო არისო შედარებით ისეთი თემზიო, დიეტური და მშრალიო. ამიტომ ძალიან კარგად წავა იმასთან. მე როგორც მინდა რომ მოვამზადო. ისადანეთა. მე მინდა მოვამზადო მაიონესთან, ასე რომ იდეალურად წავა. ის გრძელი ბაქტერიებით არ გაივსოსო. უნდა ჩადოთო, ანუ უნდა გავხვესო გაყინული პროდუქცია მაცივარში. ოღონდ არა ზემოთ უნდა იყოს შედებული საყინულეში ამჯერ. არამედ ქვემოთ, ნია მაცივარში, მე სუკვედა იარუსე დავდოთ. მეტია დახურვაში ეს არ შეუშლის ხელს. ხო. აი ესე, ახლა კიდე ერთად მივირთვათ საუზმე.